ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტში აჭარის ტურიზმის მრჩეველთა საბჭოს პირველი შეხვედრა გაიმართა. საკონსულტაციო-სასათბირო ჯგუფი ამეტაპზე 14 აერთიანებს, რომლებიც ტურიზმის სფეროში მოღვაწე სხვადასხვა კერძო სექტორისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებისგანაა დაკომპლექტებული. დღესვე შეხვედრაზე გაჟღერდა ინიციატივა, რომ საბჭოს სამომავლოდ მე-15 წევრი კაზინოს წარმომადგენელი დაემატოს. მრჩეველთა საბჭო რეგიონში ტურიზმის სფეროში არსებული პრობლემების გამოვლენასა და მათი გადაჭრის გზებზე იმუშავებს. საბჭოს წევრები ერთი წლის ვადით აირჩიეს და მათი შეხვედრა დებულების მიხედვით ყოველ მესამე თვეს მოხდება. დღესვე შეხვედრაზე ფარული კენჭისყრით აჭარის ტურიზმის მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარეც აირჩიეს. ეს თანამდებობა მიხეილ დობრჩგინიძემ დაიკავა. ძალიან კარგი წამოწყება ტურიზმის დეპარტამენტის, აირჩა მრჩეველთა საბჭო ტურიზმის სფეროში დასაქმებული ყველა კომპანიების და ადამიანებისაგან. ჩვენ გეგმავთ, რომ ვითანამშრომლოთ ტურიზმის დეპარტამენტთან და ყველა პრობლემატური საკითხი, რომელიც არსებობს ჩვენ სფეროში, დეპარტამენტთან ერთად განვიხილოთ. Ну, არსებობს პრობლემები ძალიან ბევრი, მაგრამ უნდა მაინც მივიღოთ საბჭოსთან ერთად გადაწყვეტილებები, რომელი იქნება პრიორიტეტული. Ну, სეზონის გაზდა ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომ იყოს ფევრად უფრო დაწვრთული სხვა თვეებში, არა მხოლოდ ზაფხულის პერიოდში. ძირითადი მიზანი არის ის, რომ დეპარტამენტი უფრო ახლოს იყოს იმ პრობლემებთან, რა პრობლემებიც აწუხებს კონკრეტულ ამ სეგმენტს. ნებისმიერი გადაწყვეტილება მიღებული იქნება და განხილული იქნება მრჩეველთა საბჭოსთან ერთად და შესაბამისად ის პრიორიტეტები, რაც სამომავლოდ იქნება დაგეგმილი, იქნება ერთობლივად მიღებული.